ამასთანაც გოგებაშვილის ნებისმიერი მოთხრობა, რომელიც მის დედაენაში გახლავთ შეტანილი. აი მაგალითად ვანო და ჩიტი. ალბათ გახსოვთ ამ მოთხრობის შინაარსი. ვანომ ჩიტი დაიჭირა, დაფსეთა კიდა და აწვალებდა. ჩიტი ძლიერ იტანჯებოდა. ვანოს არ ებრალებოდა. პატარა კეკემ დაინახა, ძლიერ შეებრალა ჩიტი, მივიდა, გაადაჭრა ძაფი და ჩიტი გაათავისუფლა. ჩიტი გაფრინდა, ვანო აღრიალდა. აი სულ ეს არის ამ მოთხრობის შინაარსი და რამდენიმე სტრიქონით გახლავთ წარმოდგენილი 4-5 სტრიქონი. მაგრამ როგორც ხედავთ, მაშინ გარდა იმისა, რომ ბავშვებისათვის საინტერესო მოვლენა გახლავთ აღწერილი, ჩიტის დაჭერა და მათთვის ნაცნობი პერსონაჟები და მათი თანატოლი პერსონაჟები არიან წარმოდგენილები, ვანო და კეკე, აქ ასევე ძალიან ფაქიზად საუბრობს მწერალი იმის შესახებ, რომ სხვისი ტანჯვით მიღებული სიამოვნება არამც და არამც არ არის გამართლებული. თავის თავად ის ფაქტი, რომ ვანო აღრიალდა, მაგრამ მას არავინ არ სანუგეში, ის არავის არ შეებრალა და წერალი სვამს კითხვის ნიშანს აქ, რატომ? იმაზე მეტყველებს უკვე მეგობრებო, რომ ეს ნაწარმოები აღმზრდელობითი დანიშნულებისა გახლავდა. ბავშვმა თვითონ უნდა გამოიტანოს იქიდან დასკვნა, რატომ არ შეებრალა არავის ვანო. რომ ატირებული ბავშვი ამ შემთხვევაში სხვის სიბრალოს არ იმსახურებს და რატომ? ისე ის კლასიკური შემთხვევა გავეხსენოთ გოგებაშვილის თხა და გიგო, ძალიან საინტერესო ნაწარმოებია, რომელიც არ ძველდება რა და ყველა თაობის ბავშვი ამ ასაკში ამ მოთხრობას სიამოვნებით კითხულობს. მე აღარ შეურგები ახლა ამ მოთხრობის შინაარსის გადმოცემას, ის ისედაც ყველა თქვენგანმა ძალიან კარგად იცის, მაგრამ აქაც წერალი ძალიან ფაქიზად კითხავს ისეთ თვისებას, როგორიც არის სიზარმაცე, როგორიც არის ტყუილი, თავის მოწონება და თრუმედი დურება, რომელიც უკვე აი ბავშვებშიაც არის როგორც ჩანს ჩადებული ადრეულ ასაკში, მაგრამ ამას აკეთებს ძალიან გასაგებიანით, ბავშვებისათვის გასაგებიანი და რაც მთავარია ძალიან მარტივად. ენაც თხზულებისა ძალიან მარტივია, მაგრამ ამავე დროს მაღალმხატვრული, იმდენად მაღალმხატვრული და საინტერესო, რომ წეღანაც გითხარით, რომ ალბათ ძალიან ძნელია მივიჩნიოთ იგი თარგმნილ ნაწარმოებად, იმდენად გახლავთ იგი გაქართულებული და რა თქმა უნდა ეს პირველებში მისი მთარგმნელისა და ავტორის, დედაენის ავტორის გოგებაშვილის დამსახურებაც გახლავთ. რაც მთავარია, მხატვრული ნაწარმოები, ბავშვებისათვის განკუთვნილი მხატვრული ნაწარმოები უნდა იყოს ესთეტიკურად ღირებული. და როგორც თავად მწერლები აღნიშნავენ ხოლმე და საკმაოდ მაღალი დონის მწერლები სხვათაშორის, ბავშვებისათვის უნდა ვწეროთ ისევე, როგორც უფროსებისათვის, ოღონდ უფრო უკეთესადო. ეს იმას გულისხმობს, რომ ეს ნაწარმოებები ბავშვებისათვის განკუთვნილი ესთეტიკურად სულ ყოფილი უნდა იყოს, იმიტომ რომ ნორჩ მკითხველს ვერ მოატყუებთ, ის არ წაიკითხავს ამ ნაწარმოებს, არ მოუსმენს თუ არ მოეწონა. ცდილობის გულისთვის თავის მოსაჩვენებლად ის არ დაგიქნევთ, თავს რომ მოეწონა ეს ნაწარმოები. გარდა იმისა, რომ აღმზრდელობითი ხასიათის უნდა იყოს, მაღალმხატვრული უნდა იყოს, რაც მთავარია, უნდა იყოს ის ბავშვისათვის გასაგები და საინტერესო. ანუ იმ ასაკობრივ ჯგუფში უნდა იყოს გათვლილი და ამიტომაც თქვი წეღან, რომ ყოველი დიდი მწერალი ამავე დროს დიდი პედაგოგიც არისო. ამ პედაგოგმა კი კარგად იცის თავისი სმენელის, თავისი მკითხველის ასაკობრივი თავისებურება. მე უამრავი მაგალითი შემიძლია დაგისახელოთ მაღალმხატვრული ქართული საკმაწვილო ლიტერატურისა და შორსწავლა არ დაგვჭირდება ჩვენ ამისათვის, აი თუნდაც გოგებაშვილი გვეყოფა საიმისოთ, რომ უამრავი მაგალითი მოვიძიოთ აქედან, როგორც აღმზრდელობითი თვალსაზრისით, ისევე ფსიქოლოგიური დატვირთვის თვალსაზრისით და მაღალმხატვრული ესთეტიკური, წმინდა ესთეტიკური სრულყოფით. მე მიმაჩნია, რომ აი იაკობ გოგებაშვილის იავნანამ რაქმნა სამივე კუთხით, აი ეს კუთხები, რაც ახლა მე თქვენ ჩამოგითვალეთ, პედაგოგია, ფსიქოლოგია, ლიტერატურა, სამივე კუთხით სრულიად გამართული გახლავთ. გავეხსენოთ ჯერ, როგორ მაღალმხატვრული ენით არის დაწერილი ნაწარმოები, როგორ ოსტატურად ვითარდება სიუჟეტი,
და რა ოსტატურად, რა დიდოსტატობას ამჟღავნებს წერალი განსაკუთრებით იმ მონაკვეთში, როდესაც კვანძის გახსნაა. ახსოვთ, ის მაისის მშვენიერი დღილა, წვიმის შემდგომი ბუნება, ყველაფერი რომ საოცრად ლამაზია და თითქოს ვარდის სურნელება ტრიალებს ირგვლივ და ჩიტების გალობაც კი გესმით და აი ამ დროს იწყებს მაგდანის სწორედ სიმღერას და ამ დროს არის ქეთოც რომ იხსენებს თავის მშობლიურ ენას და პირველად ამბობს ქართულ სიტყვას ამდენი წლის მანძილზე მივარდება დედას და გულში ჩაეხუტება. ამას ძალიან მაღალ მხატვრულად აკეთებს მწერალი. მაგრამ რა შეეხება ფსიქოლოგიური თვალსაზრისით პერსონაჟების ხატვას, აქ ხომ მას ბადალი არ ახლავდა, არ ახლავდა. განსაკუთრებით საინტერესოა მეგობრობა ნაწარმოების ფინალი, იმიტომ რომ ამ ფინალში მოცემულია სწორედ აი ეს დიდებული იდეა ტოლერანტობისა, ურთიერთსიყვარულისა, შემწყნარებლობისა, ლეკები და კახელები დიდი მეგობრობითა და სიყვარული დაკავშირა მწერალმა ერთმანეთთან მაშინ, როდესაც ჩვეულებრივ ცხოვრებაში ასეთ ადამიანებს შორის, ბიოლოგიურ დედმამასა და გამზრდელ დედმამას შორის ძალიან დიდი უთანხმოება და უსიამოვნება შეიძლება ჩამოვარნილიყო, მაგრამ აქ მწერალმა დიდებულად მოცებნა გამოსავალი და აი რაც მტრობას უნგრევია სიყვარულს უშენებია, აი ეს ხატულად შეასხა აი ამ აფორიზმს ხორცი. მაგრამ მოდით ახლა ნუღარ გავაგრძელებ ჩვენ საუბარს გოგებაშვილის ოსტატობაზე, ამაზე ჩვენ კიდევ ვისაუბრებთ. მოდით ახლა ვისაუბროთ იმაზე, თუ რა სახის არის ჟანრობრივად ხატული ლიტერატურა. ყველამ ძალიან კარგად ვიცით ის ლექსები, რომლებიც პირველად გვასწავლეს ჩვენმა მშობლებმა და პირველად გავიტახეთ ამ ლექსებით ენა. ეს იყო უკვე 2 წლიდან არა. ეს არის ლექსები, ეს არის ენის გასატეხები, ეს არის გამოცანები და ზღაპრები, იგავარაკები, აგრეთვე ფანტასტიკური სამეცნიერო პოპულარული და სათავგადასავლო ლიტერატურა. აი პირობითად ამ დაგვარად შეგვიძლია ჩვენ ჟანრობრივად დავახასიათოთ ქართული საყმაწვილო ლიტერატურა. რა თქმა უნდა, ცალკე უნდა გამოვყოთ ახლა ჩვენ აქ საბავშვო ფოლკლორი, რომელიც ამ მიზანს ემსახურება. აქ სპეციალისტები გამოყოფენ საბავშვო ფოლკლორში მიაქციეთ ყურადღებას ზღაპრებს, აკონის სიმღერებს, სალალაო და შესაქცევარს, ლექსებსა და სიმღერებს, რომლებსაც ახლად ენა ადგმული ბავშვები სწავლობენ, გამოსაჯავრებელს, გათვლას, თამაშობას, ენის გასატეხებს და საბავშვო შელოცვებს და ასე შემდეგ. ეხლა ზღაპრებს რა შეეხება, ზღაპრები ბავშვებისთვის არ იქმნება სპეციალურად. ზღაპარი ეს ფოლკლორული ჟანრი გახლავთ, რომელშიც მთელი ერი სიბრძნე, გამოცდილება და ჭკუა გახლავთ ჩადებული. საყოველთაო ცნობილია, თუ რაოდენ დიდ შეფასებას აძლევდნენ ჩვენი მწერლები საბავშვო ზღაპრებს და განსაკუთრებით კი მე გავიხსენებდი აკაკი წერეთლის დამოკიდებულებას ნაცარ ქექიასადმი და უსაყვედურეს კიდეც მე აკაკი წერეთლს ამის შესახებ, რომ რა დრო ზღაპრებიაო მაშინო, როდესაც ქართველ ერს ასე უჭირსო. გახსოვთ ალბათ თქვენ ლიტერატურის ზოგადი კურსიდან თუ გაქვთ მოსმენელი, რაოდენ დიდ ყურადღებას უთმობდა აკაკი წერეთელი ამ ხალხური შემოქმედების ნიმუშებს და აი ბროწეულის წყარო აკაკი წერეთელმა ჩაიწერა, გადაამუშავა და კიდევ უამრავ ისეთი ზღაპარი ჩაიწერა აკაკი წერეთელმა, რომ დღეს ხშირად მიდის ხოლმე სპეციალისტებს შორის დავა, რომ ეს ზღაპარი ხალხურია თუ თვითონ აკაკი წერეთლის მიერ გახლავთ შექმნილი. ეს შემთხვევითი ფაქტი არ გახლავთ, მეგობრებო? მწერლების დამოკიდებულება ხალხური შემოქმედების ნიმუშებისადმი ბუნებრივიც გახლავთ, იმიტომ რომ ზღაპარი ეს არის ასახვა იმ სამყაროსი, რომელშიაც ჩვენ ვცხოვრობთ და ოღონდ ეს არის ირეალური ასახვა, ფანტასტიკური ასახვა. რაღაც საერთო ნიშნები ამ ზღაპრებს აქვთ, რა თქმა უნდა. რომელი ზღაპარი უნდა წავუკითხოთ ბავშვს, რომელია სადიდო ზღაპარი? აქ ძალიან ჭირს ხოლმე მიჯნის გავლება. ჯადოსნური ზღაპრები, როგორც წესი, ანუ ზღაპრები, სადაც თავარ გმირებად ცხოველები და ფრინველები არიან გამოყვანილი, ჩვენ ბავშვებს ძალიან ხიბლავთ. ხალხურ ზღაპრებს აქვთ თავიანთი ძირითადი ნიშნები, არა? ეს არის დასაწყისი, იყო და არა იყო რა, დასასრული ჭირი ქალხინი აქა, არა? შემდეგ კეთილისა და ბოროტის დაპირისპირება და აუცილებლად კეთილი დასასრული. იმიტომ რომ
ეს ღაპრის სულის კვეთება სწორედ ეს არის, რომ კეთილი იმარჯვებს ბოროტზე. Და როგორც ჩვენი ფოლკლორისტები აღნიშნავენ და არაერთგზის აღნიშნავენ, ღაპრისათვის უცხოა მელანქოლია და ამაო გოდება, უიმედობა და გულგატეხილობა. ერთი სიტყვით, ზღაპარი არის ხალხური სიბრძნე. Სწორედ აი ამ უნიკალურ თვისებების გამოა, რომ ზღაპარი საინტერესოა ახალგაზრდა ნორჩი მკითხველისათვის, უფრო სწორად ბავშვ მკითხველისათვის და ბავშვებისათვის იგი საკმაოდ დიდ სულიერ საზრდოსაც წარმოადგენს. Ну, ზღაპრებს ახლა ცალკე განარჩევენ ხოლმე ხალხურ ზღაპრებს და ლიტერატურ ზღაპრებს. ახლა ლიტერატურ ზღაპრებზე ამჯერად ჩვენ არ ვსაუბრობთ. ვსაუბრობთ მხოლოდ ხალხის მიერ შექმნილ ზღაპრებზე. ახლა რა შეეხება აკვნის სიმღერებში, რა იგულისხმება, მეგობრებო? ეს არის ის სიმღერები, პირობითად აკვნის სიმღერებს უწოდებენ იმ სიმღერებს, რომლებსაც ახლა დაბადებულ ბავშვს უმღერის დედა, ძიძა თუ მომბლელი დაბალი ხმით. ყველასათვის ცნობილია ეს ქართული ნანა. Да, ам зешина да мзегарета. Сааконо სიმღერები საბავშო ფოლკლორს უნდა მივაკუთვნოთ თუ არა? შეიძლება ასეთი კითხვას დავსვათ. იმიტომ რომ ამ საბავშო ამ აკვნის სიმღერას ბავშვი ხომ არ ამბობს თვითონ, ბავშვ მას უმღერია. სხვათა შორის ამაზე დაობენ კიდე ჩვენი ფოლკლორისტები, მაგრამ მოდით ვთქვათ რომ შეიძლება ეს არ არის უშუალოდ საბავშო ფოლკლორის ნიმუში, მაგრამ ბავშვებისათვის განკუთვნილი კი აშკარად გახლავთ იგი. ცალკე უნდა გამოვყოთ კიდევ აი ეს უამრავი ლექსი და სიმღერა, რომელიც ბავშვებს სხვადასხვა ასაკში მიეწოდებათ ხოლმე, იმის მიხედვით რა ასაკის არის ეს მოსწავლე ფისუნია კატა, მოსწავლე მეთქი ბავშვი ფისუნია კატა, მაგიდაზე ახტა გადმოაგდო ვაზა, დედა გააბრაზა. გასაგებიც არის რა ასაკში უნდა ვასწავლოთ ბავშვის ლექსი. იმ ასაკში, როდესაც ის პირველად იწყებს სიტყვების გამოთქმას, ბგერების სწორად წარმოთქმას, წინადადების გამართვას და ეს ლექსი და ამდაგვარი უამრავი გვაქვს ქართულ საბავშვო პოეზიაში. ბავშვისათვის ძალიან საინტერესოა, ძალიან მარტივია და წარმოსათქმელადაც ძალიან მოსახერხებელია. რაც შეეხება გამოსაჯავრებლებს, ესეც ერთ-ერთი სახე გახლავთ, მეგობრებო, საბავშვო ფოლკლორისა.